Nigerisë პირდაპირე თერშია ეს მეორე ნახევარფინალია გახსოვდეთ რომ დღევანდელი შოუ და მხოლოდ ორი კონკურსანტი მოხვდება ფინალში. მართალია ერთს თქვენ ტელემაყურებლები არჩევთ ხოლმე მეორეს ნიჯერის ჟიური ასე რომ მიაქტიოთ მაქსის ჯეოსერისა და ბილაინის აბონენტებმა. და კიდევ ერთ კონკურსანტ ჩვენი პარტნიორი საქართველოს ბანკი მისცემს კიდევ ერთ შანს. ანუ დარჩენილი რვა კონკურსანტიდან ვერც მაყურებლის და ვერც ჟიურის ფავორიტი ვერ გახდება ჩვენი პარტნიორი საქართველოს ბანკი მისცემს დამატებით შანს ფინალში მოსახვედრად. ძალიან კარგი, თიკ აბა ეხლა აქეთ იქით მიმოიხედე, სადმე შავებში ჩასული კასები ხო არ დგანან? რა ვიცი, არ ამბობ. არც გველი არ დასისინებს ახსა? ვაიმე, მაინც სიფრთხილეს თავი არ ტკიო, მე გამოვაცხადებ და გავიქცეთ ეგრევე. მოცეკვავე ნინო ლეჟავა, წავედით. ნინო ლეჟავა 22 წელს. ბავშვები და მეშინია ვამპირები. თქვენ გაქვთ 3 კი და გადაფერეთ შემდეგ ფოტოს. ჯერში ჩემი პირველი შოუ შემდეგ მაყურებლის მოლოდინი ახლა უფრო დიდია, რადგან ისინი ჩემგან უფრო მეცელოდებიან. აქედან გამომდინარე, ჩემი ამოცანა ვეროთ უფრო გართულდა, მაგრამ მე შევესწრები, რომ ჩემს ახალ ნომერში ჩავდო ჩემი მაქსიმალური ენერგია და მაყურებელს ვაჩუქო კიდევ ერთი ლამაზი, გემოვნებიანი და ეგზოტიკური შოუ. მოცეკვავე ნინო ლეჟავა.